ფოთში ჭაცაძის თუჩი 79 ნომერში მცხოვრები სამი ოჯახი ხელისუფლებას დაუყოვნებლივ დახმარებას სთხოვს. სახლი, რომელშიც ისინი ცხოვრობენ, მთლიანად ამორტიზებულია და დანრევის საშიშროების წინაშე დგას. შენობას ფაქტობრივად არ გააჩნია სახურავი და იატაკი. კედლების დიდი ნაწილი კი ჩამოშლილია. ადგილობრივ თვითმმართველობაში აცხადებენ, რომ იურიდიული საკითხების მოგვარებამდე ამ ოჯახების სხვა შენობაში გადაყვანა ვერ მოხერხდება. ძალიან ცუდი მდგომარეობა გაქვს, ასეთ ოთახები არ გაქვს, ბოდიშს და ტუალეტი არ გაქვს, წყალი არ გაქვს, სასაული დამტრო დამსრულია და როგორ უნდა ვიცხოვრო აფინაში, არ ვიცი, მე მობრძანდა და ნახო როგორ მდგომარეობაში ვარ დააგე. ასე დადია, რამდენჯერ დადი, ყველა კვირდება და ბოლოს აფერ შედეგი არ აქვს ჩვენ. მივმართე თბილისში, სააკაშვილის კანცელარიაში, სურათი მაქვს გადაღებული, პირადად გადავიღეთ, განცხადებასთან ერთად დავდებით, არა არაფერ. ბაქრაძესთან არ შევიტანეთ. გთხოვთ მეზობლების სახელით, აქაური უბნის სახელით, რომ პირველ რიგში აუცილებლად სასწრაფოდ რაიმე დახმარება მიეცეთ ამათ, იმიტომ რომ ახლა რო ერთი ქარი ამოარდეს და ერთი წვიმა, ყოველ წუთში ფანჯიდან მიხედებით, ეს ხალხი ცოცხალია თუ არა. იურიდიული ფორმა მოსანახი, რომ აი ამ ხალხს რამნაირად უშველოთ, იმიტომ რომ ზოგიერთზე არც გაფორმებულია ეს ბინები, ნაკიდი აქვთ, მაგრამ საბუთი არ უჭირავთ ხელში და ახალი საცხოვრებელი ადგილიც არის მოსანახი და აი კომპლექსურად მუშაობთ აი ამ თემასთან დაკავშირებით.